ქართული კულტურის, წიგნობრობის, საეკლესიო ცხოვრების ერთ-ერთი უმთავრესი კერა ტაო-კლარჯეთი მდებარეობს შავი ზღვის სიახლოვეს. ტაო-კლარჯეთის სახელწოდებით ჩვენ მოვიხსენიებთ ქართულ ისტორიულ მიწა-წყალს, რომელიც ამჟამად თურქეთის ტერიტორიაში შედის. აქ შემონახულია მრავალი გამორჩეული ისტორიული და მხატვრული ღირებულებების არქიტექტურული ძეგლი. არქიტექტურული ინტერესი ტაო-კლარჯეთის სიძველეებისადმი მე-19 საუკუნეში გაჩნდა. პირველი ცნობები მათ შესახებ მოგვაწოდეს დიმიტრი ბაქრაძემ, გიორგი ყასბეგმა, პრასკოვია უვაროვამ და სხვა კვლევარებმა. არქიტექტურულ კვლევას საფუძველი დაუდო ანდრეი პავლინოვმა, რომელმაც 1888 წელს იმოგზაურა შავშეთ-კლარჯეთში. იგი შეეცადა განესაზღვრა ნანახი შენობების აგების დრო და მხატვრულ ისტორიული ღირებულება. ამ ნაშრომიდან იღებს სათავეს ტაო-კლარჯეთის სიძველეთა გრაფიკული დოკუმენტების შექმნის ისტორიაც. პავლინოვმა აზომა შავშეთ-კლარჯეთის რამდენიმე ხუროთმოძღვრული ძეგლი: ოპიზა, ხანცთა, დოლისყანა, შატბერდი, ტბეთი, მამაწმინდა და სხვა. ასევე მნიშვნელოვანი იყო წმინდა ექვთიმე ღვთისკაცის თაყაიშვილის 1902-1905 და 1917 წლების სამი ექსპედიცია. მან ათეულობით ეკლესია, მონასტერი და ციხე მოინახულა, რის შედეგადაც გამოქვეყნდა მდიდარი მასალა, რომელიც მოიცავდა როგორც აღწერებს, ისე ფოტოსურათებსა და ნახაზებს. 1902 წლის ექსპედიციის მონაწილე სიმონ გლდიაშვილმა აზომა დასავლეთ ჯავახეთის, ერუშეთის, არტანისა და ტაოს 20-მდე ძეგლი. სამხრეთ საქართველოს ძეგლთა აზომაში თავისი წვლილი შეიტანა ანატოლი კალგინმა, რომელიც თაყაიშვილს აღთა 1907-1917 წლების ექსპედიციაში. მისი აზომილია უამრავი ნაგებობა ტაოსა და კოლა ოლთისში, მათ შორის ამ რეგიონის ყველაზე დიდი ტაძრები: ბანა, ოშკი, ხახული, იშხანი, ბაღჩალო ყიშლა, ლექსორი, ფანასკერტი, ტაოსკარი, დადაშენი, ბობოსგირი და სხვა. ტაო-კლარჯეთი მეც პირობითი დასახელებაა, იმიტომ რომ ის საქართველო, რომელიც 1921 წლის ყარსის ხელშეკრულებით, ასე ვთქვათ, ჩამოეჭრა საქართველოს, გაცილებით უფრო მეტ რეგიონს მოიცავს. ეს არის ტაო, კლარჯეთი, შავშეთი, ერუშეთი, არტაანი, კოლა, ოლთისი, სპერი, აჭარა. გარკვეულად აი სამხრეთ დასავლეთ საქართველოს, აი სამცხეთს და ჯავახეთიც, რომელიც საბედნიეროდ საქართველოს ფარგლებში არის ამჟამად, ესეც შეადგენდა მთელ აი ტერიტორიას, რომელსაც ზოგადად ტაო-კლარჯეთის სამეფოს უწოდებთ და განსაკუთრებით ეს ხადია მე-19-მე-11 საუკუნეებს ეხება. მაგრამ თვით ისტორია მხარისა და ქართველების იქართებობისა უძველესი დროიდან დროში იღებს სათავეს და კიდე მეორე 1000-წლეულში არის დამოწმებული დიაოხის არსებობა. დიაოხი, ტაოხი, ტაო და ბევრი მეცნიერი აი ამ დასახელებათა რიგში ხედავს ამ ტოპონიმების საფუძველს. და როგორ ჩანს ეს მესხებიც, მოსხები, იქით უფრო აი ლაზები, ჭანები უძველესი დროიდან აქ სახლობდნენ და უკვე როდესაც ისტორიკოსები იბერიის სამეფოზე საუბრობენ და კოლხეთის სამეფოზე, აი ეს სწორედ ეს ტერიტორიები შედის ამ ორივე სამეფოში. ცხადია, ჩვენ უფრო გვაინტერესებს აი ეს ხანა, რომელიც აი ქრისტიანობასთან არის დაკავშირებული და უკვე პირველივე აი მე-19 საუკუნეშივე ვიცით, რომ აი აქ მირიანის მიერ მოწვეულმა საბერძნეთიდან წამოსულმა, ბიზანტიიდან წამოსულმა ხუროებმა, ქვითხუროებმა წუნდაშიც ააგეს, ერუშეთშიც ააგეს ტაძარი. ახლა ზუსტად აი მე-4 საუკუნის ტაძრების კვალი არ ჩანს, მაგრამ ეს ის ადგილებია, სადაც მუდამ ხდებოდა განახლება, თავიდან აღდგენა ნაგებობების და ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდი ვახტანგ გორგასალს უკავშირდება, სწორედ აი სამშენებლო თვალსაზრისითაც, იმაზე რომ აღარაფერი თქვათ, რომ სწორედ მეფე ვახტანგმა
მოიპოვა ასე ვთქვათ ავტოკეფალია ბრძოლა და მოიპოვა ავტოკეფალია ქართული ეკლესიის. ვახტანგ გორგასალმა როცა ნახა კლარჯეთი პირველად, ნათქვამია ქართლის ცხოვრებაში, რომ მას ძალზე შეუყვარდა ეს ქვეყანა და თქვა, რომ თქვათ არტანუჯის ციხე უნდა ყოფილიყო თავშესაფარი იმ შემთხვევაში, თუ კი სპარსელები შეძლებდნენ მის დამარცხებას, მისი შვილებისა და შვილიშვილებისა. მართლაც შემდგომში აქ მისი შთამომავლები, მირდატიანები ცხოვრობდნენ, მთავრობდნენ და შემდგომ კი კლარჯეთი იქცა ბაგრატიონების კერად. ჩვენი მეფეები, ბაგრატიონები წამოვიდნენ, სწორედ კლარჯეთი იყო მათი მამული ქვეყანა. და უნდა ითქვას კლარჯეთის შესახებ, რომ მას აქვს დიდი ქრისტიანული ცხოვრება. ბოლო კლარჯეთისა ზღვისპირი ერქვა შავი ზღვის სანაპირო მდებარე მხარეებს და გვაქვს ჩვენ წყარო. ლაზიკის მეტროპოლიტი გერმანე ამბობდა თავის წერილში, გვაძლევდა ცნობას მე-17 საუკუნეში, რომ აი აქ ლაზიკაში, იგივე კლარჯეთში, კლარჯეთის ზღვისპირას დაარსა წმინდა ნინომ პირველი საეპისკოპოსო კათედრა, ეს ყოფილა ოფში, რიზესთან ახლოს. და მართლაც აი ამ ცნობას ადასტურებს მე-5 საუკუნის ავტორი მოუსეს ხორენაცი, რომელიც იყო ძალზე ცნობილი ისტორიკოსი, რომელიც ამბობს, რომ წმინდა ნინომ იქადაგა კლარჯეთიდან მასკუთებამდე, ანუ წმინდა ნინომ კლარჯეთში იქადაგა თავის დროზე. და საინტერესოა, რომ ამავე ცნობას ასევე ადასტურებს გელასი კესარიელი, ეს არის მე-4-5 საუკუნეების ძალზე ცნობილი საეკლესიო ავტორი, ეს იყო ბიზანტიელი საეკლესიო პირველი მწერალი, რომელიც ამბობს, რომ წმინდა ნინომ გააქრისტიანა ლაზები და იბერები. ასე რომ კლარჯეთს ჰქონდა დიდი ქრისტიანული წარსული, ამიტომაც აქ ვახტანგ გორგასალმა დაარსა კიდევაც პირველი მონასტრები, პირველი ქართული მონასტრები დაარსა სწორედ კლარჯეთში. ეს ყოფილა მერე შინდობისა, ახეზისა, ახეზაში მერე საეპისკოპოსო ცენტრიც შეიქმნა და ჩვენ ვიცით, რომ კლარჯეთში საბოლოოდ, განსაკუთრებით გრიგოლ ხანძთელის ეპოქაში, მრავალი ქართული სავანე, მონასტერი, ლავრა ჩამოყალიბდა, რითაც ჩვენ ამაყები ვართ. მათ შორის მაგალითად ანჩა იყო ასევე საეპისკოპოსო ცენტრი, ტბეთი იყო საეპისკოპოსო ცენტრი. ასე რომ კლარჯეთს აქვს ძალზე დიდი საეკლესიო წარსული. ჩვენ ეს არ უნდა დავივიწყოთ და ამის შესახებ ჩვენ საუბრობთ იმის გამო, რომ არის სხვადასხვა დღევანდელ წყაროები, სხვადასხვა, მაგალითად ინტერნეტში, ვერ ჩემ წინაც დევს, ამაკრებელი არის ინტერნეტიდან რუსულენოვანი მასალა, ვიკიპედიიდან მაგალითად, რომელიც ამბობს, რომ თითქოს ტაო და კლარჯეთი დასახლებული იყო თავდაპირველად სომეხი ხალხით და შემდგომ თითქოს მოხდა მათი გაქართველება, ქართიზაცია. ასეთი თეორია არსებობს და ეს ვრცელდება საერთაშორისო ასპარეზზე. თუ კი ასე მოხდა, შესაბამისად ეს უდიდესი კულტურა, უდიდესი ჩვენი ქრისტიანული წარსული ჩვენ რა თქმა უნდა ხელიდან გვეცლება და ამოდის, რომ ტაოში დიდი ტაძრები, ოშკი, ბანა, ხახული, მთელი უზარმაზარი ათასწლოვანი ქართული კულტურა თითქოს ჩვენი ეროვნული კულტურა არ არის. და მაგალითად აიგივე ვიკიპედიის მასალები, როგორც ვთქვით, აქ არის და იქ მაგალითად წერია, რომ თითქოს გრიგოლ ბაკურიანიძე, რომელიც ხსენებასაც ჩვენ ამ დღეებში აღნიშნავთ საგანგებოდ, იყო ეთნიკური სომეხი. აქ უწერია მას, როცა გრიგოლ ბაკურიანიძეს, ეს იყო ტაოელი დიდებული, უწერია თავის ტიპიკონში, პეტრიწონის ტიპიკონში, რომ ეს იყო ქართველი დიდებული და დიდებულთა ოჯახიდან წარმოშობილი. ამიტომაც გინდა თორნიკერის თავზეც იმას წერს ვიკიპედია, თითქოს რუსლენოვანი, როცა ნახავთ ჩვენ, თითქოს ეს იყო წარმოშობილი სომეხი და ასე ჩვენი წინდა ათონელი მამები. ამის საბუთად მათ, რა თქმა უნდა, მასალები არ აქვთ. მაგალითად გრიგორ ბაკურიანიძეს სომეხად მხოლოდ იმის გამო თვლიან, რომ მოგვიანებით მე-18 საუკუნეში მოძებნილი იქნა პეტრიწონის ტიპიკონის ახალბერძნულ ენაზე თარგმანი, სადაც წერია, რომ გრიგოლმა თითქოს ტიპიკონს ხელი მოაწერა ასევე სომხურ ენაზე. ეს საკმარისი აღმოჩნდა, რომ გაებათილებინათ მთელი თვითონ გრიგოლის მონაცემები თავის წარმოშობის შესახებ და მთელ ამ საერთაშორისო
ესეგე ქსელში დაედოთ მასალები თითქოს ის იყო სომეხი. Ასე რომ ფაქტიურად წყაროები არ არის, მაგრამ მე ფიქრობ მიზეზი ის არის, რომ ჩვენ სამწუხაროდ ნაკლებად ვეძიებთ ჩვენს წარსულს, ნაკლებად ცდილობთ პოპულარიზაციას. ტაოანუ ქართველთა სამეფო დიდად გაძლიერდა დავით კურაპალატის მეფობისას. Სწორედ ამ ეპოქაზე გესაუბრებით ჩვენს შემდგომ გადაცემაში.